მე არ ვიცი, მიდი და შენ როგორ იყო რომ უკრავდი. დავუკარი და ვიცი. აა, ისე ნუაკეთე. დავხურათ. ანა. აბა წესი რა დრო უკრავდი, ისე დავუკარი. არა დედიკო, დავხურო ცირცხვილი. მიდი და Ahora mete. Debo. Es bolsita. Шау пельпели арамак. Армомакс. Хели кека. Моглет მე. Собжер ყველსაც ვახეხავ ხოლმე, მაგრამ არ ვიცი ეს ბავშვები. არ მიირთმევენ ეგრე და მე მიგაკრეფა ისე გამიყურება, ის წყალი ჩაშრება. შავი პირპილი რომ მქონდეს. Сан, карги. Висима, дева. Висима. Эва, висима. Висима. Смотрите, там вот чама выпант икне бизас никас. Го фугно. Коча. Мия самеда. Види. Мия самеда и кот Сахе. Сахе? Нахевазе, меди шечава да мере гамахсенда, ро гадамего. Моме, ме. Кан. Не батоме. Шиамет. Коде, не видак. А там. Я дуально зов. А, чам, сейчас тут пирец аж дакара. Я ду ар момцонс. Ар момцонс. Рато. Ар момцонс мет. Рато, ро ар гагисин джия сахши ро чамди. Ар миндо.
არ მინდა თქვი მაშინ არ მომწონს, რატო ამბობ? როცა არც კი პირი დაგიკარებია საერთოდ. ერთ ლუკმაზეც კი. აბა ნიკა რატო ჭამს? ცუდია და მაინც ჭამს. ხო. დე, ნახი გამლანძღოს ახალხო. საქვეყნად გამლანძღა. ნიკა ცუდია მართლა? რატო ანუ პირი არ დაუდია და არის ეს ჯამა? ო, არის ეს მაგეთო ამბობს. მერე და რო დაიწყოს, მერე გაჩერება არის ის. იმებზე, პლინებზეც ესე გაიძახო და ალადიკებზეც, მაგრამ მერე შეეჩვი. არც ერთი არ დამშლია, იმიტომ რომ არ იმას ვქენი, სამი წუთი მედოვა წყალში მეტია. იმიტომ რომ მერე ცხო ვადუღებ მეურ და წყალს რომ ვეტოვებ. Okay. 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 Dilam ziyani. Shuat gazet zvima, alba tsot akhanshi gamu ibarit. Mere kide isa motsuis. Aya se asu. Ya, deva, dina. Tsomi gamomigzavna megobrebo dedamtilma, Muxito movida. Khoda. აქ ეს კარგად გადამწმინდე. და ხაჭაპური უნდა გამოვაცხო. ეს ყველია. მოკლედ, ჭინტი ყველი მაქვს მეგობრებო, მაგრამ ამათ უფრო მეტად, ეხა რომ ყავდნენ აქ, ნიკას გინდა, გოდეს გინდა, რა ვიცი. ადა და გეგა არ ჭამენ ყველს. ხაჭაპურს ადა მიირთმევს, გეგა არ მიირთმევს. მოკლედ, ყველს გეგა არ ჭამს, არც ადა, ცალკე აღებული. ხო და ხაჭაპურს კი. ადა. ეხა გამოუცხობ ამათ. ესე. ხომელი ჩავრთე, მოცვივა. მუხრანი მითხა ძალიან ის არ გააკეთო მეგობრებო. ტყელი მე რო ვაკეთებ და რავი ცოტა ცომი. კი ვქენი ცოტა დიდი. ისიც ასე. ყველიც გამომიგზავნა დედამთილმა. სულგუნიც. ერთი ჭყინტიც. ანუ იმას გიყვებოდით რომ ჭყინტი მაქვს. სულგუნს მიირთმევდნენ და ორი სულგუნიდან მაქვს მხოლოდ ნახევარი. ხო და ეს ნახევარი დღეს არა და მე ღომს იმას ვიზავ. ეს უფრო ცოტა ნაკლებია. ძალიან კაი ცომია. ძალიან მაგარი ფშომია მართლა. აი ხაჭაპური უნდა გამოვაცხო. კაი, კაი, კაი. გეცვას კაცო ხა რა არის? და კონკრეტულად ბრინჯიც მოვატანი, იმიტომ რომ უფრო მეტი ბრინჯი მოხარჯება აქ. ხო და მარტივად გასვლიმე თო არ მაქვს აქ ადგილი არ გექნებოდა მე იმდენად. აი ბავშვების ხელში ესენი ზოგჯერ ხუთჯერ ჭამენ ბავშვები უფრო. ზოგჯერ რაღაცა და სულ რიგი იქნებოდა ეხა ყოველთვის. აი ეს მე არ მათავარშე. ეს ზაფხულიანი ვიმა. ხუთ ლარად. აქ 8 ლიტრი, არა, 6-იანი ვიყიდე 6 ლარად. წყალი მოიტანა მეგობრებო, ხო იცი რა არ ქონდა. ისე სად ვიტო?
ეხლა გავამზადოთ მეორესთვის ზემოდან მოსაყრელი ყველი. არ მინდა, არ მაქვს, არ მინდა კი არა და. ეს პირველი მეგობრებო. ხო ნახეთო ყველი არ დავიშლო? აი, ნუ, სულა მოიტო ყველი ამდენ. აი. ჭამეთ და მეორეს გამოცხობა მაინც. ესეც მეორე, ვერ დავატი, ეს დიდი დიდი რამე არა მაქვს. ხო და აი ამაში. მამეც. ცომი არ არის ბევრი? ცხილით. დაიცადე ვერ გამოვაჩინე ბიჭო ხაჭაპური, უნდა გამოვაჩინე და სხვაზე აგან ტელეფონზე ენტირება გადატანილი. ე ხილად მოგიდე ხელიდე. აი. მოკლედ მეგობრებო. მე წავიგდე საქმე წინ. ერთი წამი. ეგერ. ხერხილი დავრეცხე. ეს ქათამიც გამოიღე, მაგრამ რამეზე უნდა დავდო. და ხვალისთვის ქათამს შევწავ, ხომს გავაკეთე. გვექნება ფუჩხოლია ყველიც. ეკლიანი სუნელი გამომიგზავნა დედამთილმა. ნაი? აი რამდენი მაქვს? ანახეთ? წვანე ტყემალიც.